იმერი მოტორს. ახალი შემოთავაზებები, მეგობრებო, ეს არის უკვე ჩანან ეადო 2022 წლის. დიდი მოთხოვნა იყო ამ ავტომობილზე, იმიტომ რომ ეს ავტომობილი ძირითადად იყენება ტაქსებში. და ესენი კიდე არის ჯერ არ არის ნატაქსავები, მაგით გარბენი აქვს 16,000-დან 25,000-მდე სავარაუდოდ. პერფორირებული ტყავი, ელექტრო საჭე, მულტიმედია, აბსოლუტურად კაი მდგომარეობა, დაუზიანებელი, ძალიან მაგარი ავტომობილები. მოდით გადავხედოთ, ეს არის ამათ ჩანგან ეადო 2022 წლის. შეხედეთ სისუფთავე. სისუფთავე. ესეთი მანქანები ჯერ იყო რომ ბევრმა ეძებდა 150,000 კილომეტრის ზევით, ანუ ნატაქსავი ავტომობილები და ეს კიდე არ არის ნატაქსავი. იდეალური ავტომობილებია. აი ეგ აქვს ბირკა, ბირკით არის 2022 წლის მე-12 თვე. ერთი დატენვით 401 კილომეტრი. რეალობაში 300 პლუს. ეს რაც არის რეალობა, ჩვენ გვინდათ რომ თქვენ შეიძინოთ ის ავტომობილი, რომელზეც გააქვთ რეალური ინფორმაცია. ასე რომ ჩანგან ეადო თუ დაგაინტერესებს 13,200 თბილისამდე დაუზიანებელი 16,000 კილომეტრი გარბენი და 25,000 კილომეტრი გარბენამდე. დროებით მეგობრებო.